Ba imasan dagaw shilabit, rung kwela, win sa kwa chekere bilabi, awtsin ba tungda wiko deltan, akhos, shewin ar chumut sim shwide, da, kolon gwari, prolongatsi ebe zamo bebis gare she, kwela eftan, win sa kase wero, da, gada wiko kwela cheri, mobil uri, pro, raime, insiden di shemtriwa shi, kwela cheri, bo da, fixire buli, video ze, aseve, me minda piro lik shi, gada uha, do di diva droba im, profesor Mastaro, ble, problemi ste, chwe, shemo kuyek, da, chwe, kwe, chita, gine, მუშებს, რომლებიც ამ სამ შემოგვიერთდნენ ჩვენ ქსნიდან და ასევე კიდევ შემოგვიერთებიან. რაც შეეხება ჩვენს მიზანს ან ყოფნის ყველა კარგად ვიცით უკვე, მაგრამ მაინც რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, პირველ რიგში ჩვენ ვიზიარებთ იმ პროტესტის ფორმასა და შინაარსს, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენ ვუჭერთ მხარს უნივერსიტეტის ავტონომიას. ჩვენ გვინდა, რომ უნივერსიტეტი დატოვოს ყოველგვარი უშიშროების და სხვა ინსტანციების ოდერება უნივერსიტეტში. უნივერსიტეტი არის თავისუფალი სივრცე და უნდა იყოს ასე, და ჩვენ ამას ბოლომდე მივიღოთ ამ საქმეს.